გიორგი მღებრიშვილი რამდენიმე თვის განმავლობაში ქვემო ქართლის სახელმწიფო რწმუნებული გუბერნატორის თანამდებობას იკავებდა. მან კარიერა 1997 წელს შინაგან საქმეთა სამინისტროს საგამოძიებო დეპარტამენტში დაიწყო. ამის შემდეგ გიორგი მღებრიშვილი მუშაობდა შინაგან საქმეთა სამინისტროში, ფინანსთა სამინისტროში, ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურში, სახელმწიფო აუდიტის სამსახურში სხვადასხვა თანამდებობაზე. 2014 წლიდან დღემდე იგი საქართველოს სასჯელ აღსრულებისა და პრობაციის მინისტრის პოსტს იკავებდა. სპეციალობით სამართალმცოდნეა, ჰყავს მეუღლე და ორი შვილი.